პირველი კითხვა. რომელი ციფრი აერთიანებს ერიხ მარია რემარკის, ჯერომ კლაპკა ჯერომის და ალექსანდრე დიუმა უფროსის ცნობილ ნაწარმოებს? 5 4 3 2 1 ვინმე ხო არ აფეთქდა? არა. შეკითხვა ნომერი 2. ზღაპრების მიხედვით, რამდენი სურვილი გექნებათ ჯამში მას შემდეგ, რაც ჯინის ლამპარს იპოვით და ოქროს თევზის გაჩენას თხოვთ? ჯინის ლამპარს რო იპოვი 3 გექნება. ერთი სურვილს დახარჯავაში რა მიხოთ. ჯინის ლამპარს იპოვით და ოქროს თევზის გაჩენას თხოვთ. ერთი დაგეთახება ერთი სურვილი. ანუ 2 და 3 სიახლოვეს იქნება ერთმანეთთან. კი. 5 4 3 2 1 დრო მეთქდა ვინმე? არავინ. შეკითხვა ნომერი 3. რამდენი ასოსგან შედგება მილი ბობი ბრაუნის სახელი? ანუ მილი ბობი ინგლისურ ენაზე. B-O-B-B-I B-R-O-W N. რამდენი არის? 16? 16 მე მგონი. 15. მილი ბობი ბრაუნ. შევამოწმებ. აირჩიეთ ვინ ვარდება თქვენ ჯგუფიდან? ჯერონი თუდორჩი. გამითა. მოდი მე და შევერთოთ. არ დაიკარგება. კაი, მოვიგოთ. შალოს სახელით. 16. აირჩიეთ ვინ ვარდება თქვენი გუნდიდან? 16. წარმატებები. აირჩიეთ ვინ ვარდება თქვენი გუნდიდან? ჯეირანი იყოს. და ვინც მოვდებით. ჯეირანი. აგიო, არ დაგაღალატებთ. მოვემზადოთ. რამდენი ჰორიზონტალური ზოლია ჯამში ბელგიის 1, ნიდერლანდების 2 და ლუქსემბურგის 3 დროშაზე? რა ხდება? ბახია რამდენია გეხოცებ Google არ გაქვს. ბელგიასია ვაფშე არ არის. ნიდერლანდებზე 3-ია, ლუქსემბურგზე 3-ია. რამდენი? ჰორიზონტალური. შუაში დროშებში 2 ჰორიზონტალური არის, 3 პერიერი, მაგრამ ჰორიზონტალური 2 ხაზია. ბელგიის 1, ნიდერლანდების 2 და ლუქსემბურგის 3 დროშა. 6 დროშა. 5 4 3 2 1 დრო. მომწონს თქვენი სახეები რაღაც. გადაწყვიტეთ ვინ გავარდება ჯგუფიდან? სწორი იქნება, რომ გიორგი დარჩეს დაფასთან. 12. თქვენ რა 2 3 4 5 6 7 8 9 10 11. ეთქვა ჯერ არ აგიზრიათ? არა. რატო? ვერ მოვასწარ. ვერ მოასწარეთ რას ნიშნავს? ანუ 15 წამი გქონდათ სამსჯელოდ, 5 წამი გქონდათ იმისათვის რომ აგეძროთ სტიკერი და მე დრო დავიძახე და მე ჯერ იქ მივედი და მანამდე ვერ მოასწარეთ. ააძრეთ დროზე სტიკერი. ხო გითხარი 3 მეთქი. ოკეი, მე არ გავარდები შანსი არა. თუ საჭიროდ ხო, უეჭველი. არ გარისკო, არ გერისკო. წითელი ბაქ. აირჩიეთ ვინ ვარდება თქვენი ჯგუფიდან? უცხო. რა გავაკეთეთ? მე არ გავარდები, იმიტომ რომ გეოგრაფიით 3 აბრილი შეათმეთქი. 3 როგორ იქნება? დავშაბოდით 3 მე და მაგიტამ. შემიძლია მე გავიდე. შეკითხვა ნომერი 5. რამდენი ასო უნდა გამოვაკლოთ ჰავის სინონიმს ცნობილი ავსტრიელი მხატვრის გვარის მისაღებად? ხალხი ჩქარა. 1 ჩქარა. 42 გამოიყენეთ, როდესაც პასუხი არ გეწოდინებათ. თუ საჭიროდ ხო, უეჭველი. არ გარისკო, არ გერისკო. ის მე ვაკითხვა, არ ვიცი პასუხი. სტიკერი მოვაძრე მწვანეა. მეთქი რა ხელი მაგაზე ძა. აი. თქვენი გუნდი გავარდა. ვაგრძელებთ. ერთი გუნდი უკვე გამოაკლდა თამაშს. ყურადღება. შემდეგი კითხვა.
აირჩიეთ ორი მსოფლიო ომიდან ერთის დაწყების თარიღის ბოლო ორი ციფრი ყოველგვარი პრინციპის გარეშე. თარიღის ბოლო ორი ციფრი, დაწყების თარიღის ბოლო ორი ციფრი. 29 ხო დაიწყო. 29. დარწმუნებული ვარ. რანტა. 5 4 3 2 1 დრო შენთან რა მოხდა? თქვენი გუნდი გამოეთიშა თამაშს. თქვენი ვაიმე, არ ველოდი 39, 14 ახეული გქონდა. აი, ახლა გვაქვს შანსი გაიგე. იმუნიტეტის აღების შანსი. ორი გუნდი დაგვრჩა. მე რამდენე თვე იყო დეკემბერი რომაული კალენდრის მიხედვით? 5 4 3 არა, 2 1 დრო წავაძრის და მე მე кайფები, აი ყარა, გადი რა. ჩვენი სწორია, მაგრამ რა გინდა, რა იღბალი გაკე. 11 რა წექნია. კაი, შემდეგი შეკითხვა. ყურადღებით, ოლიმპიურ თამაშებზე შეჯიბრის დაწყების წინ რამდენი სპორტსმენია ჯამში ფეხბურთის ერთი გუნდის, კალათბურთის ერთი გუნდის და პლაჟის ფრენბურთის ორივე გუნდის შემადგენლობაში? 11, კალათბურთში არის 10 და 5, 11 პლუს 5 არის 16 და პლაჟი რა? პლაჟის ორივე გუნდი. პლაჟი არის ცურვა? პლაჟის 6 მოთამაშეა სულ ამის 3. პლაჟის ფრენბურთიო. ფრენბურთში 6 მოთამაშე. ამ 3 ფეხბურთში რამდენია? ფეხბურთი 11 არ თქვი ძალიან? 22 ხარის ფეხბურთში და 11-ია თითოში ხა? და მსაჯი არ არის მაგაში ასოთე. 11 პლუს 4 11 პლუს 5 3 2 12. 1 დრო ეხება. აფეთქი ხო? ისიც გავარდა და მეც გავარდა. აი მარჯვა ამ გუნდმა